PMG ქართული კლინიკების ნაწილი ტურისტების მხრიდან მათ მიმართ არსებულ დავალიანებაზე საუბრობს. მცხეთის სამედიცინო ცენტრის დირექტორის განცხადებით, საქართველოს შემოსული ტურისტები, რომლებსაც სამედიცინო დაზღვევა არ აქვს, სარგებლობენ სამედიცინო მომსახურებით, ახლას კი არ ეხტიან. სად არის გამოსავალი და რამდენად მასშტაბურია პრობლემა, სალომე მეცხვარეშვილი ერგოოდა დღეს თემის დეტალებში. საქართველოში ტურისტების რიცხვი ყოველწლიურად მატულობს. სექტემბერში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 9.5 მილიონზე მეტი შეადგინა. ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი კი საქართველოში ტრადიციულად მეზობელი ქვეყნებიდან განხორციელდა. როგორც აღმოჩნდა, სწორედ პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან შემოსული ტურისტები იქცა ქართული კლინიკების ნაწილისთვის პრობლემად. მცხეთის სამედიცინო ცენტრის დირექტორი ყვება, რომ რუს ტურისტს დაახლოებით 15.000 ლარის ღირებულების მომსახურება გაუწიეს, თანხა კი ვერ ამოიღეს. საქმე სასამართლოში გრძელდება, თუმცა კლინიკის წარმომადგენლის თქმით, აზრი არც ამას აქვს, რადგან აღსრულების მექანიზმები არ არსებობს. პაციენტები არიან, ასე ვთქვათ, ყოფილი პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, რუსეთიდან, სომხეთიდან და ასე შემდეგ, რომლებიც უარს აცხადებენ თანხის გადახდაზე, თან არც აქვთ დაზღვევა, შესაბამისი სამოგზაურო დაზღვევა. Და აქ ყველაზე დიდი პრობლემა არის კიდევ ის, რომ კი არსებობს სამართლებრივი გზები, ასე ვთქვათ, დავის შემთხვევაში სასამართლოს შეგიძლია მიმართო და დაკმაყოფილების, არჩევის დაკმაყოფილების შემთხვევაშიც ფაქტიურად გადაწყვეტილება რჩება აღუსრულებელი. მცხეთის კლინიკაში ამბობენ, რომ მსგავსი პრობლემები სხვა სამედიცინო დაწესებულებებშიც არსებობს. რამდენად მასშტაბურია პრობლემა უცნობია, თუმცა დაზღვევის ასოციაციისთვის ცნობილია, რომ ყოველთვიურად ტურისტების მხრიდან სასწრაფო დახმარების 2000-მდე გამოძახება ფიქსირდება. მათი ნაწილი კი გადაუდებელი შემთხვევაა და საავადმყოფოში ინაცვლებს. დევი ხეჩინაშვილი ფიქრობს, რომ თუ კლინიკების ზარალი მაღალი იქნება, ეს საბოლოოდ მათი სერვისების ფასზე იმოქმედებს. ციფრები არ ვიცით, მაგრამ ეს თემა რო არსებობს უდავოა. კლინიკები მომსახურებას წევენ, ემსახურებიან გადაუბედელ შემთხვევაში ადამიანებს და შემდგომ თუ ვერ ამოიღეს ეს ფული, ბუნებრივია ამ თანხას, რომელიც აქედან ვერ ამოიღებს, გადაანაწილებენ თავის სერვისებზე და შესაბამისად თუ ეს თანხა დიდია, მაშინ სერვისებიც გაძვირდება. იურისტი ნინოლი პარტია გამოსავალს სავალდებულო დაზღვევაში ხედავს. მისი თქმით, სახელმწიფო სხვა ბერკეტი ამ ეტაპზე არ გააჩნია. როგორც იურისტი ამბობს, მსგავსი შემთხვევები ხშირად ფიქსირდებოდა იქამდე, სანამ საზღვარზე შემოსული ავტომობილებისთვის მესამე პირის მიმართ პასუხისგებლობის დაზღვევა სავალდებულო გახდებოდა. კანონმდებლობის დონეზე უნდა გაიწეროს დამოწესრიგდეს. ამას კერძო სუბიექტები ვერ მოაწესრიგებენ და სწორედ სახელმწიფოს მიერ ჩართულობით და სახელმწიფოს მიერ უნდა იქნეს უზრუნველყოფილი საკანონმდებლო დონეზე. ტურიზმი ყოველწლიურად იზრდება. საქართველოში შემოსულთა რაოდენობა საბედნიეროდ ის ძალიან კარგია, რომ იზრდება და იზრდება და მომავალშიც კიდევ უფრო გაიზრდება და ბუნებრივია ასეთი შემთხვევების რაოდენობაც პერსპექტივაშიც გაიზრდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ ქვეყნებიდან, საიდანაც საქართველოში უვიზოდ შემოსვლა შეიძლება, დოკუმენტაციაში მითითებულია, რომ სამოგზაურო დაზღვევის შეძენა აუცილებელია, თუმცა ამ რეგულაციის აღსრულებას შესაბამისი უწყებები არ ახდენენ, რის გამოც კერძო სექტორი პრობლემების წინაშე დგება.